მოცემული გვაქვს გარკვეული რეაქცია და გვეუბნებიან რომ 1 ლიტრი მოცულობის ჯურჯელში 1.2 მოლი 1.2 მოლ CO2-ს 1.5 მოლ H2-ს და 2 მოლ CR3 OH-ს ჯურჯელი შეიცავს უნდა იყოს. მაგარი ტექსტია. როგორ შეიცვლება P სრული, ანუ მთლიანი წნევა მუდმივ T ტემპერატურაზე სისტემის წონასწორობასთან მიახლოების განმავლობაში. ესე იგი, მოკლედ რომ ვთქვათ, მოცემული გვაქვს რაღაც კონცენტრაციები, ასევე ვიცით მოცულობა და გვაკითხებიან წონასწორობას, როცა მივუახლოვდებით, როგორ შეიცვლება მთლიანი წნევა. თან ან როგორ შეიცვლება, იგულისხმება, უბრალოდ გაიზრდება, შემცირდება, ანუ რიცხვებს და რაღაცებს არ გვაკითხებიან. და მოდი ეს გავყოთ ორ ნაწილად ეს ამოცანა და პირველი ნაწილი იქნება ესეთი. ესე იგი, პირველი ნაწილი იქნება რომ დავთვალოთ მალიმიტირებელი კოეფიციენტი, ანუ ჩვენი Q და ამას ვითვლით როგორც ჩვეულებრივი წონასწორობის კოეფიციენტს. ესე იგი, მოდი სანამ მაგას ვიცემ, ჯერ ჩამოვწერ რა მონაცემები მაქვს. ვიცი რომ CO-ს კონცენტრაცია არის 1.2. შემდეგ რა გვაქვს? H2, H2-ის კონცენტრაცია 1.5 და CR3 OH-ის არის 2.0 და ნუ არაფერი. დავთვალოთ ახლა მოდი ეს, ესე იგი, ზემოთ გვექნება პროდუქტი, ან CH3OH-ი და ქვემოთ რეაგენტები H2 თავის კონცენტრაციით და CO. CO თავის კონცენტრაციით. მოდი ახლა ნახოთ, რაც მოცემული გვაქვს მაგის მიხედვით, ეს რისი ტოლია. ეს არის 2 გაყოფილი 1.5 კვადრატი გამრავლებული 1.2-ის, ну, 1.2-ზე და ეს არის დაახლოებით 0.74, რაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ არ უდრის კაცეს, ანუ წონასწორობის კოეფიციენტს, იმიტომ რომ აი წონასწორობის კოეფიციენტი არის განსხვავებული სიდიდე. ესე იგი, ნამდვილად ვიცით, ანუ დავთვალეთ და ვიცით, რომ განსხვავებულია წონასწორობის კოეფიციენტისგან ჩვენი მალიმიტირებელი ფაქტორი და კერძოდ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ნაკლები არის მასზე, ხო? ახლა ნაკლები თუ მოდი უცებ გავიხსენოთ წინა ვიდეოში გაკეთებული რიცხვითი ღერძი, ხო? აქეთ გვაქვს მხოლოდ რეაგენტები, ხო? რეაგენტები, არის 0 და აქ არის უსასრულობა, როცა გვაქვს მხოლოდ პროდუქტი. აი, ეს სადღაც არის 1-იანი, აქ არის 10^-3, აქ არის 10^-3, ხო? და ახლა ჩვენ შემთხვევაში Q მივიღეთ 1-თან ძალიან ახლოს, ესა ჩვენი Q და K არის მოშორებით. Ну, მაინც ძალიან ახლოს უნდა დაიხადოს, მაგრამ რადგან აქ 1000 გვაქვს და აქ 1, მაგრამ მაინც ოდნავ უფრო ას. ასს მივიღებს გავსებ მაინც, იმიტომ რომ გამოჩნდეს რა განსხვავება. ეგ ეს არის ჩვენი K. რადგან უფრო მარცხნივ არის, რადგან ნაკლები არის Q K-ზე, ეს ნიშნავს რომ გვაქვს უფრო მეტი რეაგენტი და შესაბამისად რეაქცია გადაიხრება პროდუქტებისკენ. ეს გავარკვიეთ და ახლა რადგან ვიცით რომ პროდუქტებისკენ გადაიხრება, აქედან გამომდინარე რა უნდა დაემართოს წნევას, მთლიან წნევას, მოდი მაგას დავაკვირდეთ. ესე იგი, აქეთ გვაქვს 3 მოლი და აქეთ არის მხოლოდ 1 მოლი. ესე იგი, ვიღებთ აირს, სადაც შედარებით ნაკლები იქნება რაოდენობა ნაწილაკების, შესაბამისად უნდა გქონდეს ნაკლები წნევა, იმიტომ რომ რეაქცია წავა პროდუქტებისკენ, ხო? ესე იგი, პროდუქტის შემთხვევაში გვაქვს 1 მოლი რაღაც ნივთიერება და რაღაც მოლეკულები და აქეთ გვაქვს 3 მოლი, ხო? შესაბამისად ვიღებთ აირს ნაკლები წნევით, ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ P სრული და ECMA